არის ასეთი თამაში ხალს რომ უხარებს გულს 22 კაცი ერთად დაზდევს რელბურთს გათვალის კონდა ჟამდე გაშისქების და დიდების შედარებას კი არ შეიძლება ახლების სადაც ველების ვიხსენებ წარსულს მე არ ხომძულს შეხედე ფეხი როგორ ეხება ბურს ეთხოვა ხიბიანს გატანა სურს ატმეზე გისრი და დარეს ბურს მესხი იყო მამა მოედანზე როგორ წელვა ზევსი საჯარი მოსდა ატყდება როგორ წელვას მეხი ფაზე ფაზე ადრიანზე ემოცია ხალხი ხალხზე ვინტი პინზე ძველი ძველზე ხნელი ფეხზე ხალხი ზესე ბურსი ფეხზე მსაჯი ფეხზე დათმა და გოლა მარა ისრო იყო მაშინ იყო იო იყო დინამო და დასიზიდო ოიო გაგაია ბო გაგაია ბო გაგაია ბო ია გაგაია ბო საქართველო და სვები ვეჩნა ბიატო ოიო დამჯერარო დამჯერარო ბლალა გებარო საქართველო ვიცი გაიდანს გოლს და დანაწოს ვერელი ალა მაღალა დამსაჯის და დედის გინება დასიზავთ მო ასეა ბუდა ჩვენც მოგვენად რა დიდება ამასთან დაკავშირებით.